ეს არის თემუდან გამოწერილი ჭრა გამძლე ხელთათმანი და გავტესტავთ რამდენად გამძლეა. და რადგან არ მინდა რომ ჩემი ხელი თემუს ხელთათმანს ვანდო, ამისთვის ტაფილოს გამოვიყენებ. პირველი დონე მაკრატელი. კარგი, შევამოწმოთ. პირველივე დონეზე ჩაიჭრა. აი ეს უკვე ხელზე ჭრილობა არის. კარგი, გავაგრძელეთ მეორე დონე. ძალიან ბანძი მატერიაა, ანუ ერთ წამ მოკიდე ხელი პროსტა, ხელი მოკიდე. მატერიას თვითონ. აი ეს ჭრა გამძლე როგორ უნდა იყოს. მეორე დონე ეს არის საკანცელარიო დანა. აი ესე ვნახოთ. აი მე მგონი საკმარისია და ვნახოთ შედეგები. ხო არა, ვერ შველის რა, ეხ სულ ნაფლეთებია ეხა ეს წარმოიდგინე კანის. და მესამე დონე ეს არის ხერხი. აი ესე ხერხავ ხო რაღაცას და ხელი აქ იდევს ხო და შემთხვევით ესე რაღაც ხერხავ ხო და ვა და ესე ხერხავ ხო ვაიმე ციცი მოკვდა. მოვტეხე..